ძალიან ბევრი გვნიშნავთ ამ ვიდეოზე და მინდა რომ პატარა კომენტარი გავაკეთო. მაგან არ მინდა. ეს ვიდეო არის ატვირთული 12 წლის წინ და როდესაც ზოგადად ვსერჩავდით ამ ამბავზე, ეს ვიდეოც ვნახეთ, რა თქმა უნდა, და მაშინვე გავუზიარეთ სოფოს. სოფოს აზრით ეს არის გურიკას ხმა და ზოგადად გურიკას ვინც იცნობდა, იმათ მათ დაუდასტურეს, რომ ჩვენც გვგონია, რომ გურიკას ხმა არისო. ამ ვიდეოში კიდევ ბევრი საეჭვო რაღაც ისმის, ასევე ჩანს თეთრმაისურიანი ბიჭიც. მაგრამ საკმაოდ ბუნდოვანია ეს გამოსახულება. მაშინვე დავიწყე ამ ვიდეოს ავტორის ძებნა, შევეხმიანე, ვკითხე, იმ დღეს კიდევ სხვა ვიდეოები თუ ქონდა და ან საერთოდ რამე თუ ახსოვდა. ეს ყველა ინფორმაცია, რა თქმა უნდა, გადაგზავნილია ადვოკატთან და გარდა ამისა კიდევ ბევრ კითხვას აჩენს ამ ადამიანების ჩვენებებზე, იმიტომ რომ ისინი ადასტურებენ, რომ ღამე ავიდნენ, მაგრამ ვიდეოები და ფოტოები არის გადაღებული დღისით, რაც კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ იტყუებიან. თქვენთან მაქვს თხოვნა, რომ ამ დღეს, ანუ 2014 წლის ლომისობას თუ იყავით ნებისმიერ მომენტში, დღის ნებისმიერ მონაკვეთში, გთხოვთ, რომ თუ გაქვთ რაიმე ვიდეო ფოტომასალა, გამომიგზავნოთ და იქნება გამოგვადგეს.